mati chamasvenebis kharjebi gaipo sakhmzipom da mat mimart sakhmzipom gamokhada pativistsema imit rom srulad ase vtkvat utsevs organizebas mat ღირსეულად გაცილებას ამ ქვეყნიდან. Ასეთი პასუხი აქვს მართვალ პარტიას კითხვაზე, თუ რატომ არ დაესწრნენ ქართული ოცნების ლიდერები უკრაინაში დაღუპული ქართველი მოხალისეების სამშობლოში ჩამოსვენების ცერემონიას. Მართვალი გუნდის ლიდერები დღეს ამბობენ, რომ დაღუპულ სამხედროებს პატივს, ვინც როგორ ჩათვლის საჭიროდ ისე მიაგებს. Ომში დაღუპული ქართველების დავით რატიანის და გია ბერიაშვილის სამოქალაქო ბანაშვიძე მთავრობის არცერთი წარმომადგენელი არ გამოჩენილა. Ცხედრების ჩამოსვენების ცერემონიას კი მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტი დაესწრო. Atins ratsaunda miagebs qvela vins rogor chatkis sachira. Chota prezidentis dastroba tu rasamo. Qvela patis miagebs ise rogor miashia miivlen banashvidze albat da daestrebian adamianebi, ravitsi mets khvaldaze tbilishi arvar, magram rotsa chamova autsilobot mival. Ra ari amash gasakoiri. Tavdatsvis saministrom uzrunualqo is rom es gmiri biçebi სამხედრო პატივით ყოფილიყვნენ დახვედრილი საქართველოს აეროპორტში და ასევე სამხედრო პატივით დაიკრძალონ. საქართველოს სახელმწიფომ ამ ნაბიჯით გამოხატა თავისი პოზიცია, ხოლო ის ნებისმიერი სპეკულაცია, რომელიც ეცდება ჩრდილი მიაყენოს საქართველოს ასეთ პოზიციას, არის მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის და კრემლის ინტერესებში. აქვე უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ადამიანებმა თავი შესწირდეს უკრაინის თავისუფლების და სუვერენიტეტისთვის ბრძოლას, რომელიც ასევე პირდაპირ უკავშირდება ევროპის უსაფრთხოებას, პირდაპირ უკავშირდება იმ ღირებულებებს, რომელსაც საქართველო იზიარებს და იმ ოჯახს, რომლის წევრიც საქართველო არის. იცით, რომ იყო კომუნიკაცია ხელისუფლების მხრიდან ოჯახებთან, მე დარწმუნებული ვარ, რომ სათანადო ღირსებით და პატივით მოხდება ჯარისკაცების დაღუპული ჯარისკაცების დაღუპვა. ოპოზიციისთვის ქართული ოცნების ლიდერების გადაწყვეტილება სამარცხვინოა. Ამბობენ, რომ მათი პოზიცია აჩვენებს მართვალი პარტიის რეალურ დამოკიდებულებას ოკუპანტი ქვეყნის მიმართ. Ამბობენ იმასაც, რომ ჩამოსვენების ცერემონიას თავდაცვის მინისტრი უნდა დასწრებოდა, რადგან დაღუპული მებრძოლები საქართველოს შეიარაღებული ძალების ვეტერანები იყვნენ. Ქართული ოცნების წარმომადგენელია პრეზიდენტი, აქედან დავიწყოთ, მაგრამ ის, რომ იქ უნდა ყოფილიყო თავდაცვის მინისტრი, მით უმეტეს, რომ ჩვენი დაღუპული მებრძოლები ვეტერანები იყვნენ შეიარაღებული ჯარების, ეს საქართველოს ყველა მოქალაქისთვის აბსოლუტურად ნათელია. Კიდევ ერთი სირცხვილი ქართულ ოცნებას და ხელისუფლებას, ჩვენი გმირის სამხედროები უკრაინაში დაღუპულები ჩამოასვენეს, გამთენიას, არ იყო არცერთი წარმომადგენელი ხელისუფლების პირველი პირები ან ქართული ოცნების ლიდერები, იყო მხოლოდ პრეზიდენტი და ვიყავით მხოლოდ ჩვენ ოპოზიცია და იყო ქართველი ხალხი, რაც მთავარია, მაგრამ არცერთი წარმომადგენელი ქართული ოცნებიდან იქ არ გამოჩენილა. ეს არის კიდევ ერთი სირცხვილი და კიდევ ერთი ფაქტი მათი დამოკიდებულების უკრაინაში მიმდინარეობთან მიმართებაში და მათი დამოკიდებულების ოკუპანტთან მიმართებაში. ვისაც ესმის, თუ რა ბრძოლაა და რა ომია უკრაინაში, დახვდნენ ჩვენი გმირების ჩამოსვენებას, მაგრამ ხელისუფლების წარმომადგენლები, ნუ ყოველ შემთხვევაში ის, ვისაც ალბათ ეკუთვნოდა, მე ვფიქრობ, თავდაცვის მინისტრი მაინც ან სხვა შესაბამისი სტრუქტურების პირველი პირები ალბათ იქ უნდა ყოფილიყვნენ, რითაც გამოხატავდნენ თავიანთ პოზიციას, თუ სად არის დღეს საქართველოს ხელისუფლება.